Salam și dobisa. Dres me ise robert toma sazogadoeba. Rihilet, morigi. Takimas haraoba datgmuli finansuri politsiis mier. Rogor chans. Tsatstenebis mihebi tu imjelebt. Rodesats baton magaribashuma daanonsa tsheli zapkhuli da isro artsert raionshi natsionaluma mudzroba marunda gaimarjos. Am gegma mokmedeba daiqo. Archonebamde 10 dghit adre absoluturat dausabuteblat qovelgvari argumentebis gareshe mat gadaqvites ertiani natsionaluri mozdraobis tavari opozitsiuri partiis romlis mimart piradat Gharibashvilis da Ivanishvilis rogorc chans zalyan didi shishi da zrtsola ak vinaidan rogorc dilaobit sarkeshi ro ixedebian isev natsionaluri mozdraoba elandebat. Am guari metodebit matsurt partiis diskreditatsia. Dakavebuli Gheorghi Ghoniashvili ari chemi khvisli da megobari. Magra mas ertia natsionalur mozdraobastan aranaeri kavshiri ar gaachinia. Is ari absoluturat politikigan shors mdgomi adamiani, mas ak tavisi sakme da etseva tavis sakmes. Misi dakavshireba natsionaluri mozdraobis partiis dafinansebastan aris sazogadoebis shetsdomashi sheqvana, dezinformatsia da tqvili da miznat isakhavs piradat chemi da aseve partiis diskreditatsias. Cher iqo chemi avatqopi simamri qvela vistvisats gamarjoba mak natkvami da vistanats megobrob ძირითადად განებივრებულია ფინანსური პოლიციის სტუმრობით ან საშემოსავლო სამსახურის სტუმრობით. მეგობრები, ძმები, ახლობლები, რა ვიცი, ადამიანი აღარ დარჩა, რომელიც არ იყოს დაწიოკებული. Როგორც ჩანს, ასეთი მეთოდით აქვს გადაწყვეტილი ჩემ წინააღმდეგ ბრძოლა. ბუნებრივია, მე ამას ასევე უკავშირებ, რომ თევზის ფხასავით გაეჭირა ზოგზოგიერთს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ მათი დაშინებით მიღებული სასამართლოს დადგენილება ანტიკონსტიტუციურად ცნო. Როგორც ჩანს, ძალიან მძიმედ განიცდის ხელისუფლება, რომ უკანასკნელი სამი თვის განმავლობაში ძირითადად საზოგადოების გულისწყრო წარმოადგენს ის 128 მილიონი ლარი, რომელიც მათ გარღვეული ბიუჯეტის ფონზე 2013 წელს დაირიგეს პრემიერად. Მე არ ვიცნობ საქმის გარემოებას, მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა. Საზოგადოებას კარგად ახსოვს ეგრეთ წოდებული საკონსულტაციო საქმე, სადაც ნიკა გვარამია და კახა დამენია ფიგურირებდნენ და ეს საქმე საპნის ბუშტივით გაქრა სასამართლოზე უკვე მეორე ინსტანცია წაგებული ამ საქმეს. Დაახლოებით, როგორც მე ტელევიზიით ვიხილე, ანალოგიურ საქმესთან გვაქვს საქმე. ხელოვნურად ხდება დაკავშირება ასევე ჩემი მეგობრის, რომელსაც პარტიასთან აღარ აქვს შეხება და ის დევნილია საქართველოსგან და პოლიტიკური თავშესაფარი აქვს მიღებული ევროპის ქვეყანაში და საფრანგეთის სასამართლომ გაამართლა მემხედველობაში მაქვს დავით კეზერაშვილი და ჩვენ ვხედავთ წინა საარჩევნოდ იგივე საპნის ოპერას, რომელიც მერე საპნის ბუშტივით გაქრება და მისი მიზანია ეხლა წინა საარჩევნოდ ბოლო 10 დღის განმავლობაში ჩვენი პარტიის დისკრედიტაცია. Რაც შეეხება კიდევ ერთ და მე რამდენადაც ვარაუდობ, სწორედ ამ საქმით აპირებს სასამართლოში შესვლას და პარტიის ნაწილი, ესე ვთქვათ, მიყოლებულია იმისათვის, რომ საზოგადოება შეცდომაში შეიყვანონ, თითქოს რაღაც გავლენით ვაჭრობას და მერიის, მაშინ როდესაც მე უკვე მერი აღარ ვიყავი, რაღაცა კონკრეტული ფირმისთვის რაღაც სარგებლის მინიჭებაზე თუ რაღაც უპირატესობის მინიჭებაზე. Მინდა უთხრა ფინანსურ პოლიციას ამის შესახებ დეტალურად ნაციონალური მოძრაობის თბილისის საკრებულოს სის მეორე ნომერი ირაკლი აბესაძე ისაუბრებს, ის იყო სწორედ მერის მოადგილე და მან დეტალები კარგად იცის. მე უბრალოდ საზოგადოებას ერთ რამეს ვეტყვი. გადაწყვეტილება ამ ფირმასთან დაკავშირებით სახელი არ მახსოვს,
მიღებულია ცენტრალური მთავრობის მიერ და მიღებულია პირადად ბიძინა ივანიშვილის როგორც პრემიერ-მინისტრის მიერ. Არსებობს მთავრობის სტენოგრაფიული ჩანაწერები, სადაც მთავრობის ხდომაზე სწორედ იხილებოდა ეს საკითხი და მერია მხოლოდ წარმდგენი იყო ამ საკითხის. ბიძინა ივანიშვილმა დაავალა საკუთარ პაჟს მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრს შეესწავლა ეს საკითხი და სწორედ არგუმენტი იყო, რომ დაეკისრებოდა ამ კომპანიას ზედმეტი ჯარიმა და რომ ეს კომპანია არ იმსახურებდა ზედმეტ ჯარიმას და გადაწყვეტილება საბოლოო, რომელიც ძალაში შევიდა, მიიღო სწორედ ცენტრალურმა მთავრობამ და პირადად ბიძინა ივანიშვილმა.